სამარცხვინოა პოეტისთვის სხვა კარიერა, გარდა თვითმკვლელობის. არ ამსურს ვიყო ვიქტორ ჰიუგო ან აკაკი. მე მირჩევნია დავიღუპო როგორც ბოჰემა. სამარცხვინოა პოეტისთვის სხვა კარიერა, გარდა სიგიჟის. არ ამსურს ვიყო ბედნიერი როგორც გოეტე. მე მირჩევნია დავიღუპო როგორც როლინა. სამარცხვინოა პოეტისთვის სხვა კარიერა, გარდა ჭლექისა. დღეგრძელ მალარმეს მირჩევნია ისევ ლაფორგი. პოეტისათვის მე ვიწამე ეს კარიერა: სიგიჟე, ჭლექი და თვითმკვლელობა. სალამი შენ, ტროტუარის პოეტო. შენ ეკუთვნი თვითმკვლელების დინასტიას და შენი გვარი რაინდული არის ლოზინსკი. სამარცხვინოა პოეტისთვის დიდი წიგნები, დიდი სიცოცხლე. უთუოდ ჰქონდა ბოასილი ფაუსტის ავტორს, მე სალმები დღე ნაკლულ პოეტებს, მე მინდა კიდევ ჩამოვთვალო ეს სახელი: ჟერარ დე ნერვალ, მორის როლინა, ტომას ჩატერტო, ჟიულ ლაფორგ, ლოტრეამო, კრისტოფერ მარლო, გრიშა აბაშიძე. კარიერა მარტოობის და ლოთობის, გიჟი ედგარი ნახეს ქუჩაში, თვრალი და მომაკვდა. და ესეც იყო ხარაკირი. მე მეჯავრება პოეტისთვის რამე ხელობა, მისთვის ვიწამე სამუდამოდ ეს კარიერა: სიგიჟე, ჭლექი და ალკოგოლი, თვითმკვლელობა. სიკვდილი იყოს ამ დუელში შავ ბარიერად.